Ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს თემა, რომ თქვენი ეთერით განშღერდება. Da, germanului filologis tradiția Kutaisi zogadat aris ძალიან ხანგრძლივი და ღრმა ფესვებზე დგას. Da, იწყება ჯერ კიდევ იმ დროიდან, როდესაც გასული საუკუნის 30-იან წლებში Kutaisi პირველად შეიქმნა უმაღლესი საგანმანათლებლო კერა. Მალევე ჩამოყალიბდა უცხოენების კათედრა, რომელზეც მოღვაწეობდა ბევრი ძალიან ცნობილი მეცნიერი, საზოგადო მოღვაწე, კორიფე, ასწავლიდნენ გერმანულს, ბევრ მათგანს გერმანიაში ჰქონდა განათლება მიღებული და ამ კათედრაზე მოღვაწეობდა ბევრი ისეთი თაობა, რომლებმაც შექმნეს ეს საფუძველი, ეს ძლიერი ბაზა, რომელზეც ჩვენ ვიმყოფებით დღეს. Და ქუთაისში გერმანული ფილოლოგია რომ მაღალ დონეზე ეს აღიარებული ფაქტია და ეს ყველაფერი განპირობებულია იმ დიდი ტრადიციით, რაც ამ თაობებმა შექმნეს. Mi გამიჭირდება სახელების პერსონალურად დასახელება, იმიტომ რომ საკმაოდ ვრცელია ეს სია, მაგრამ და შეიძლება თუნდაც ერთი გადაცემა მიეძღვნას ამ თემას, რასაც ქვია, რაც ნიშნავს ქუთაისში გერმანული ფილოლოგიის დიდი ტრადიციები. Ძალიან საინტერესოა, ჩვენ შეიძლება ისევ მიუბრუნდეთ ამ თემას გადაცემის მსვლელობის პერიოდში. Ძალიან კარგია, როდესაც ტრადიციაზე ვსაუბრობთ, ძალიან კარგია, როდესაც ეს ტრადიცია გრძელდება, მაგრამ ალბათ საინტერესო იქნება ჩვენი ტელემაყურებლებისთვის და ჩვენთვისაც ძალიან საინტერესოა, რა მდგომარეობა დღეისათვის გერმანული ფილოლოგიის დეპარტამენტში. Მოგესალმებით, ქალბატონ ნანა, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს და გილოცავთ გაზაფხულის შემობრძანებას. Სიამოვნებით მივიყვანეთ. Ყველა ქალბატონს მივლოცავ, რა თქმა უნდა, ორ უმნიშვნელოვანეს თარიღს, დედის დღესა და საერთაშორისო ქალთა საერთაშორისო დღეს. გისურვებთ წარმატებებს, ჯანმრთელობას, ბედნიერებას, წარმატებებს ოჯახში და საზოგადოებრივ ასპარესზე. Მადლობა, ყველას ვლოცავთ თქვენთან ერთად. Ეხლა რაც შეეხება ჩვენს დეპარტამენტს, ძალიან წარმატებული დეპარტამენტია, ძალიან დიდ საქმიანობას ვეწევით. Ჩვენ ვახორციელებთ ძალიან დიდ პარტნიორულ ურთიერთობას იენის უნივერსიტეტთან, რომელსაც უკვე 3 წელია ვაწარმოებ. Ამ პარტნიორობის ფარგლებში ძალიან ბევრი პროფესორ-მასწავლებელი იმყოფებოდა იენაში, ასევე სტუდენტებიც მიემგზავრებიან და იქ იმაღლებენ თავიანთ განათლებას. Ისინი გერმანიის აკადემიური კაცვის სამსახურის სტიპენდიით მიდიან, მიემგზავრებიან გერმანიაში და ეს გახლავთ ძალიან სოლიდური სტიპენდია, დაახლოებით 800 ევროს ოდენობით. Მაგრამ აი ამ სტიპენდიის მოსაპოვებლად ალბათ
ძალიან ბევრი შრომა არის საჭირო, ხო? ბატონ რამას. Რა თქმა უნდა, ეს არის ინტერაქტიული პროცესი, ორივე მხარე აქტიურად არის ჩართული და ჩვენ არჩევთ ყოველთვის ძალიან წარმატებულ და გამორჩეულ სტუდენტებს. დიახ. Ძალიან საინტერესოა, აი თვითონ აქ რამდენად უწევთ, მე ვიცი ახლა დღეს და ტელემაყურებელი როდესაც გვიყურებს, თითქოს არ უყვართ მეცადინეობა სტუდენტებს, თითქოს არ უყვართ ლექციებზე სიარული, ამ მხრივ თქვენს დეპარტამენტში რა მდგომარეობა, დასწრება როგორია, საინტერესოა, მოდიან თუ არა სტუდენტები, აქტიურები თუ არიან, ზოგადად მიღების დროსაც ალბათ ესეც საინტერესო არის, აი მიღების პროცესში თუ იღებს გარკვეული რაოდენობა სტუდენტების ამ მონაწილეობას. ანუ ეს პროფესია, ეს ენა, გერმანული ენა აქტუალურია დღეს? Da, ახალგაზრდებში რამდენად წარმატებას მოიპოვა თუ არა წარმატება? Ძალიან აქტუალურია. გერმანული ენის ცოდნა ნიშნავს გზას ევროპისაკენ, გზას მაღალხარისხიანი განათლებისაკენ, ხელმისაწვდომი განათლებისაკენ და მინდა ვთქვა, რომ ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდათაობა გყავს, რომლებიც ყველანაირ გამოწვევას, ესე ვთქვათ, თავისუფლად ართმევენ თავს. Da, იქ ძალიან დიდ წარმატებებს აღწევენ იენაში და ჩვენი პროფესორები იქეთ ამაყობენ ჩვენს მიერ წარგზავნილი სტუდენტებით. Მე ძალიან ხშირად გამიგონია, რომ თუ კი ქუთაისი, საერთოდ ქუთაისი მე მგონი ყოველთვის ყველაფრით განსაკუთრებულია, ვიღებთ მსახიობებს და თუ კი აქ ჩაიბარა მაყურებელმა რომელიმე სპექტაკლი, უკვე სხვაგან წაღების არ ერიდებათ და იციან, რომ გამართულად წარმატებული იქნება და ძალიან გამართული იქნება ეს სპექტაკლი. თუ კი ქუთაისში დაამთავრა ადამიანმა ინსტიტუტი, მისი წარმატებაც რატომღაც გარანტირებული და აი საინტერესოა კონკრეტულად გერმანული ფილოლოგიის დეპარტამენტზე ეს წარმატებები რამდენად ძნელად მოდის და შემდეგ საერთაშორისო ურთიერთობებზე, რაც ბატონმა რამას იმბრძანა. დიახ, საერთაშორისო ურთიერთობების შესახებ რომ გითხრათ. დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. მე აღნიშნე, რომ ძალიან დიდია ტრადიცია, რომელზეც ჩვენ დგავართ და დღევანდელი გერმანული ფილოლოგია არსებობს და აგრძელებს მუშაობას. ნაგაგი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში, მაგრამ რა თქმა უნდა, ის საერთაშორისო ურთიერთობები, საერთაშორისო ორგანიზაციები და ინსტიტუციები, რომლებიც მხარს უჭერენ ჩვენს მუშაობას და უფრო ეფექტურს ხდიან მას, ძალიან მნიშვნელოვანია და ერთგვარად ხიბლიც არის ამ ჩვენი დარგისთვის. ეს არის გერმანიის აკადემიური გაცვლის სამსახური, თბილისის გოეთეს საერთაშორისო საზოგადოება, ასევე გოეთეს საერთაშორისო საზოგადოება, ინსტიტუტი. ეს ორგანიზაციები არიან ჩვენს გვერდით და ყველანაირად ხდება ჩვენი მუშაობის მხარდაჭერა მათი მხრიდან. გერმანიის აკადემიური გაცვლის სამსახურის მეშვეობით და მხარდაჭერით ჩვენს დეპარტამენტში ფუნქციონირებდა 10 წლის მანძილზე საუნივერსიტეტო პარტნიორობა ჰაიდელბერგის რუპრეხტ კარლსის უნივერსიტეტთან და ეს იყო არაჩვეულებრივად ნაყოფიერი და წარმატებული პარტნიორობა. მინდა ვთქვა, რომ როდესაც 2005 წელს საქართველო მიუერთდა, ჩვენი საგანმანათლებლო სივრცე მიუერთდა ბოლონიის პროცესს და ჩავერთვეთ ევროპულ საგანმანათლებლო რეფერენციულ ჩარჩოში, ჩვენ ერთგვარად, და ეს იყო ურთულესი პერიოდი, აბსოლუტურად მოხდა ხელახლა პროგრამების გადაწყობა, საკრედიტო სისტემის შემოღება, უახლესი სასწავლო ლიტერატურის ინტეგრირება სწავლებაში და ესე შემდეგ. ერთგვარად ჩვენ მზად აღმოჩნდით ამ პროცესებისათვის, იქედან გამომდინარე, რომ 2000 წლიდან ფუნქციონირებდა უკვე ეს პარტნიორობა ჰაიდელბერგის ასე საქვეყნოდ აღიარებულ და ცნობილ და ერთ-ერთ უძველეს ევროპულ უნივერსიტეტთან და ჩვენ ფაქტიურად ჩართული ვიყავით უკვე ამ პროცესებში და ის ბაზა, რაც ჩვენ გაგვაჩნია და ნამდვილად ძალიან კარგი ბაზა არის დღეს უნივერსიტეტში
ჩვენ სტარკში დაიწყო აი ამ პერიოდიდან ამბაზის შექმნა. Არა მარტო ვთქვათ სასწავლო სამეცნიერო ლიტერატურა და ეს პარტნიორული ჩარჩოები ითვალისწინებს ასევე პარტნიორ უნივერსიტეტში ბაზის შექმნას. Არამედ ნუ ბიბლიოთეკები გვაქვს არაჩვეულებრივი უნივერსიტეტში და თანამედროვე ბიბლიოთეკა გულისხმობს არა მარტო წიგნათ ფონდს, არამედ ახალ ტექნოლოგიებს, ინტერნეტის, კანერი, ქსეროქსი და ეს შემდეგ ყველანაირად ეს გერმანული მხრიდან მოხდა ამის აღჭურვა, თანადგომა და ჩვენი მუშაობის უფრო ეფექტურად წარმართვა. Ამის საფუძველზე ბიბლიოთეკას ტექნოლოგიებთან აქვს წნომა სტუდენტებს და რა თქმა უნდა, შეიძლება გამოიყენონ, ხო? რა თქმა უნდა. გერმანიის აკადემიური გასვლის სამსახურმა გამოყო 10,000 ევრო იმისათვის, რომ ჩვენ მოგვეწყო კაბინეტი და გვაქვს დეადეს კაბინეტი ქვია. Am otahs, ahčurvili absolut, uau, uahlesi, samicnii, sasau, samicnii, roliteraturi, te im tehnicit, rad, ce idzileba trebuie să se botez, tanametrovi universiteci, arisa se ve special, rad, germanturbi, filologis, targis, satvis, didi biblioteca, romilic, aris, talia, mraval, perovani, aris, mahadroli literatura, aris, samicnii, roliteratura, inatmicnii, roliteratura, mitsotne obiti, da, se șemtek. Bibliotecăbis gwerdit, rac gaachnia tuiton fakultets da rac gaachnia universitets da sakmot soliduri fondi gaachnia sa universiteto bibliotecas. Da albat siamonebit davamatebdi rat kma unda es tsarmatebuli pirveli partneroba Heidelbergis universitettan ganapiroba intensivurma urtiertobam Germaniastan. Zalian bevri msoplioshi tsnobili profesori mecnieri chamodioda chventan uamravi mecnieri შემიძლია რამდენიმე დავასახელო: ბატონი, კელერი, ჰანსენი, ჰანი, გალმანი და ასე შემდეგ. Da, მე და ჩემი მეგობრებისთვის, ჩვენი კოლეგებისთვის ძალიან დიდი ბედნიერება იყო ამ ლექციებზე დასწრება და ამან განაპირობა სწორედ საფუძველი ჩაუყარა ამ პირველ პარტნიორობას. Ამ პარტნიორობის ფარგლებში მინდა გითხრათ, ძალიან ბევრი ჩვენი კოლეგა თითქმის ყველა იმყოფებოდა Heidelbergში, ასევე ძალიან დიდი რაოდენობა სტუდენტების, დაახლოებით 50 სტუდენტი. Და საერთო ჯამში ის გაწეული თანხობრივი ოდენობა, რაც გერმანულმა მხარემ, როგორც ადამიანური რესურსების, ასევე როგორც ქალბატონმა აღნიშნა, ტექნიკური მატერიალური ბაზის განვითარებაში ჩადო, თითქმის ჩვენ დავითვალეთ, საკმაოდ სოლიდური თანხა გამოვიდა, დაახლოებით 400,000 ევრო და დამერწმუნებდეს, ძალიან დიდი დახმარება არის გაწეული ჩვენი ქვეყნის მომავალში. Da, განათლებაში. ეს ინვესტიცია, რომელიც ახალგაზრდებს ნამდვილად ჭირდებათ და უცილებად გამოადგებათ და შემდეგ აუცილებლად დაბრუნდება ეს ყველაფერი საქართველოს წარმატებისთვის, ხო? იმიტომ რომ განათლებული ახალგაზრდები და წარმატებული ახალგაზრდები ქვეყნისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. Აი, საინტერესოა რა, აქტიობებს ახორციელებს თვითონ დეპარტამენტი პოპულარიზაციის კუთხით, არამხოლოდ ურთიერთობებს, არამხოლოდ დაუშვათ სწავლების რაღაც მეთოდიკა, არამხოლოდ ბიბლიოთეკა, რომელიც არაჩვეულებრივია, უნიკალურია, მაგრამ ალბათ რაღაც უნდა გააკეთდეს პოპულარიზაციის მიზნით, ხო? რა კეთდება? თუ კეთდება საერთოდ? Აუცილებლად, ჩვენი დეპარტამენტი ძალიან აქტიურად მოქმედებს ამ კუთხით. Ჩვენ გეგმავთ მთელი წლის განმავლობაში ძალიან ბევრ აქტიობასა და პროექტს. განსაკუთრებით გამოყოფდი გოეთეს დღეებს, რომლის ინიციატორი გახლავთ გოეთეს საერთაშორისო საზოგადოების ქუთაისის განყოფილების ხელმძღვანელი პროფესორი ნანული კაკაურიძე. Გოეთეს დღეების ფარგლებში იმართება უამრავი ღონისძიება პროფესორ მასწავლებელთა და სტუდენტთა სამეცნიერო კონფერენციები, ვორკშოპები, სემინარები, სტუდენტთა და მოსწავლეთა ღონისძიებები, ფილმის ჩვენებები და ასე შემდეგ. Წლევანდელი გოეთეს დღეები განსაკუთრებული მასშტაბურობით გამოირჩევა. Სიმბოლურია, რომ ფრანკფურტის უნივერსიტეტში მოღვაწე ჩვენი კოლეგა ჩამოვიდა ჩვენთან და პირველი საინტერესო ვორკშოპი გამართა ამ ღონისძიებების ფარგლებში. Რაც შეეხება შემდეგ ღონისძიებებს, გეგმავთ პარასკევს, აი ახლა 4 მარტს, ძალიან საინტერესო ღონისძიებას, ეს გახლავთ კონკურსი კითხვაში, რომელშიც მონაწილეობას ღებულობენ 6-7 კლასის მოსწავლეები და ამის გერმანული ენის კითხვა. რა თქმა უნდა, და ამ კონკურსის მიზანია კითხვის პოპულარიზაცია.
ასევე კვირას 6 მარტს გეგმავთ უფროს კლასელებისათვის 14 და 12 კლასის ჩათვლით ძალიან გრანდიოზულ საინფორმაციო შეხვედრას და ასევე ტესტირებას, სადაც გამოვავლენთ ენობრივი კომპეტენციით გამორჩეულ მოსწავლეებს და ყველასთვის გვაქვს სერტიფიკატები და საჩუქრები. Ასე როგორც ხედავთ, ძალიან მრავალმხრივი არის ამ ხრივ ჩვენი აქტივობა. Გეთანხმებით და ეს თანამშრომლობა სასწავლო დაწესებულებებთან, მე სკოლები მაქვს ხელოვნებაში, მე მგონი ესეც ერთ-ერთი სერიოზული ნაბიჯია. თქვენ ახსენეთ მე-6, მე-7 კლასელები და ასევე მე-9, მე-12 კლასელები, რომლებიც კითხვაში გაეჯიბრებიან ალბათ ერთმანეთს და რაც მთავარია დაანახებენ საზოგადოებას თუ რამდენად კარგად ფლობენ ენას, იმიტომ რომ რაც უფრო მეტი ენა იციო, ეს ძალიან კარგად ვიცით ჩვენ, მით უფრო მეტი ადამიანი ხარ, მით უფრო წარმატებული ხარ და ნუ ახლა ერთ-ერთი გერმანული ენაც არის, არ აქვს მნიშვნელობა ეს გერმანული იქნება ინგლისური და რაც დავარია ქართული უნდა იცოდეს პირველ რიგში, რა თქმა უნდა. მოსწავლემ ჩვენთვის პრიორიტეტი ნამდვილად ეს არის, მაგრამ ძალიან კარგია, როდესაც სხვა ენასაც ფლობს. აი ეს თანამშრომლობის შესახებ თუ შეიძლება რომ მოგვიყვეთ. როგორ ჩაერთვნენ ეს ბავშვები აი ამ კონკურსში? ჰქონდათ თუ არა თქვენ მანამ რაიმე ურთიერთობები მათთან, რაღაც მოსინჯული გზები დაუშვათ, იმიტომ რომ ყველას არ შეუძლია აწიოს ხელი და განაცხადოს, რომ მე დღეს გამოვალ და წავიკითხავ, ხო? რაღაც საფუძველი იყო ალბათ მანამ. Да, რა თქმა უნდა, ჩვენ აქტიურად გვაქვს აწარმოებთ კომუნიკაციას, მუდმივი კომუნიკაცია გვაქვს სკოლის პედაგოგებთან, ეს აუცილებელია უნივერსიტეტისა და სკოლების ურთიერთთანამშრომლობა. სკოლა არ უნდა იყოს ცალკე, უნივერსიტეტი ცალკე, არამედ ჩვენ ყველანი ერთად საერთო საქმეს ვაკეთებთ. Რაც შეეხება კონკრეტულად კითხვის კონკურს, ამ კითხვაში შეჯიბრს, ესე ვთქვათ, ჩვენ გავაგზავნეთ საინფორმაციო ტექსტი, მივაწოდეთ ყველა პედაგოგს, არა მარტო ქუთაისის, არამედ რეგიონის საჯარო სკოლებს და იქ არის გარკვეული წინაპირობები. ერთი არის, რომ ისინი წარმოადგენენ კონკურსის პირველ ნაწილში ნაცნობ ტექსტს, ისაუბრებენ მის და შემდგომ წაიკითხავენ და შემდგომ უცხო ტექსტის კითხვაში არის შეჯიბრი. გასაგებია, მე მგონი ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი მოსწავლეებისთვის და მათი პედაგოგებისთვის, იმიტომ რომ თითოეული მოსწავლის წარმატება პედაგოგის წარმატებას ნიშნავს და პედაგოგის წარმატება სკოლის წარმატებას. აი ამ კუთხით, თუნდაც იმ აქტივობების განხორციელების კუთხით, თუნდაც საერთაშორისო ურთიერთობების განვითარების კუთხით, თანამშრომლობის კუთხით, მხარდაჭერა თუ არის, აი ადგილობრივი მხარდაჭერა თუ არის ქალთან და რა შემოიხატება ეს მხარდაჭერა? გავაგრძელებ ისევ ამ თემით, რაც არის იენის ფრიდრიხ შილერის უნივერსიტეტთან ჩვენი საუნივერსიტეტო პარტნიორობა, რომელიც ყოველწლიურად ფინანსდება და ყოველწლიურად გრძელდება ეს პროექტი და ძალიან წარმატებულად, და საერთოდ საუნივერსიტეტო პარტნიორობა ნიშნავს ორმხრივ ვალდებულებებს. Ну, ეხა ფინანსურად უფრო დიდი წილი, რა თქმა უნდა, გერმანიაზე მოდის და საკმაოდ სოლიდურია ეს თანხა. საბოლოო ჯამში რამაც მაღნიშნა, რამდენი შეადგინა ჰაიდელბერგთან მიმართებაში, მაგრამ ასევე ჩვენს უნივერსიტეტს აქვს თავისი ვალდებულებები და უნდა აღნიშნო, რომ ეს ვალდებულებები აბსოლუტურად სრულდება სრული მხარდაჭერით და სრული თანადგომით ჩვენი რექტორატის მხრიდან. Და ასევე მინდა აღნიშნო, რომ არაჩვეულებრივია, რომ ჩვენ გვაქვს ასეთი ურთიერთობები, ასეთი წარმატებული საერთაშორისო კავშირები, მაგრამ სურათი შეიცვალა, რაც შეეხება გერმანული ენისა და ლიტერატურის სპეციალობას და ზოგადად გერმანულ ფილოლოგიას ჩვენს უნივერსიტეტში. იქედან გამომდინარე, რომ მოიკლო საკმაოდ გერმანული შემსწავლელთა რიცხვმა უნივერსიტეტში. Ну, მიზეზები ბევრი არის და ერთ-ერთი პრობლემა ასევე ჩვენთვის აღმოჩნდა ის, რომ გერმანული არ არის დაფინანსებულ სპეციალობათა რიცხვში. არ ფინანსდება. დიახ, და აქედან გამომდინარე ჩვენ მივმართეთ უნივერსიტეტის რექტორს და რექტორატს, რომ დაეჭირა ჩვენთვის მხარი და პირველ კურსზე, ანუ დამწყები სტუდენტებისთვის ჩავატარეთ კონკურსი და ერთი ყველაზე წარმატებული სტუდენტი უნივერსიტეტმა გაათავისუფლა გადასახადისაგან, ხოლო მეორე, ნუ ეს არის ქრისტინა გუჭუხიძე და მეორე ანა გურულიოვა, გაუნახევრდა გადასახადი. გარდა ამისა,
ჩვენს უნივერსიტეტში პირველა ჩვენ სპეციალობაზე ამუშავდა ტუტორის ინსტიტუტი, რასაც ქვია. ანუ ტუტორი, ეს არის გავრცელებული ფორმა ევროპის უნივერსიტეტებში, წარმატებული მაგისტრანტი, ანუ ზედა კურსის სტუდენტი, ინიშნება ხელფასი, ეს არის ანაზღაურებადი და ამეცადინებს ჯგუფებს. Ვისაც აქვს სურვილი ეწერება ჯგუფში და ანუ დამატებით მეცადინეობენ სტუდენტები ტუტორთან. ვთხოვეთ ესეც ჩვენს რექტორს ბატონ გეგა ღავთაძეს, მან ამაშიც დაგვიჭირა მხარი, შეირჩა ერთი წარმატებული სტუდენტი, მაგისტრანტი მარიკა გოგორიშვილი, რომელიც ამეცადინებს ამ ჯგუფებს და გაუნახევრდა მას გადასახადი. Ასე რომ ბევრ საკითხში ჩვენი პრობლემების მოგვარებაში გვეხმარება ჩვენი რექტორატი და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. გასაგებია, რაც შეეხება დასაქმებას და დასაქმების პერსპექტივებს, ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს და დღესაც არის ეს პერიოდი, მაგრამ მე მინდა მოვიშველიო გასული წლები, როცა სამედიცინო კუთხით იყო დაინტერესება და ათვირთვა, ასე ვთქვათ. ძალიან შეიძლება მშობლები უბიძგებდნენ ხოლმე, მე მგონი ესეც იყო ერთ-ერთი მიზეზი და ყველას უნდოდა სამედიცინოზე ჩაბარება და შემდეგ უკვე იმდენი კურსდამთავრებული იყო, რომ ადგილი აღარსად იყო, ანდა კომპეტენტური არ იყო და ამიტომ არ ხდებოდა მათი მიღება. გვახსოვს ასევე სხვა სპეციალობები, როდესაც ისინი ვერ საქმდებოდნენ. დასაქმების პრობლემა ზოგადად არის ძალიან სერიოზული პრობლემა საქართველოში, დგას დღის წესრიგში და ამ პრობლემის მოხსნა არც ისე იოლია. აი, თქვენთან რა ხდება? თქვენი სპეციალობის კურს დამთავრებულებს აქვთ თუ არა დაუშვათ პერსპექტივა სამომავლოდ დასაქმებისა? ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისათვის, მაგრამ ვიდრე ამ კითხვაზე გიპასუხებდეთ, მინდა კიდე შევეხო ცოტათი აი პარტნიორობას. ქაბატონაელისომ აღნიშნა, რომ ძალიან პროდუქტიული და წარმატებული იყო ჩვენი პირველი პარტნიორობა ჰაიდელბერგის უძველეს უნივერსიტეტთან. Და დარწმუნებული ვარ, რომ ასევე წარმატებული იქნება და მინიმუმ 10 წელი გაგრძელდება ეს პარტნიორობა იენის უნივერსიტეტთან. პირველი პარტნიორობა გამოწვეული ესეთი ხანგრძლივობა არ არის ჩვეულებრივი ფაქტი და გერმანიის აკადემიურ გაცვლის სამსახური აფინანსებს მხოლოდ ძალზე წარმატებულ პროექტებს ესე ხანგრძლივად. Მინდა გითხრათ, რომ აი 11 სტუდენტი არის დაახლოებით ჩვენ დავითვალეთ იენის უნივერსიტეტში, რომლებიც საკმაოდ მაღალი სტიპენდიით იმყოფებიან იქა და ამ სტიპენდიით მათ ეძლევათ საშუალება დააფინანსონ საკუთარი სწავლება აქ და ეკონომიურად დაეხმარონ საკუთარ ოჯახებს. ასევე გამოყოფდი გოეთეს საერთაშორისო საზოგადოებას და ამ საზოგადოების სტიპენდიით ორი სტუდენტი იმყოფება საკმაოდ მაღალი სტიპენდიით, დაახლოებით გონი ელისო 1000 ევრომდეა სტიპენდია, ვაიმარში იმყოფებიან. ქალაქ ვაიმარში ორი მაგისტრანტი, გამორჩეული მაგისტრანტი და ერთი შეუერთდება თავის კოლეგებს იენაში. ეხლა რაც შეეხება დასაქმებას ჩვენ ამ კუთხით მუდმივად თანამშრომლობ ჩვენს ადგილობრივ და ასევე გერმანელ პარტნიორებთან და მინდა განსაკუთრებით დიდი სიყვარულით ვახსენო ქართო-გერმანული ცენტრი, რომელთანაც რამდენიმე ჩვენს მეგობრებთან რამდენიმე წარმატებული პროექტი გვაქვს. ქართო-გერმანული ცენტრის დახმარებით ჩვენ სტუდენტებს საშუალება აქვთ გაიარონ უნივერსიტეტში სწავლის პერიოდშივე შრომითი პრაქტიკა გერმანიაში და ეს არის მათთვის ენობრივი კომპეტენციის ამაღლება. ისინი ეცნობიან ქვეყანას, მის კულტურას და ამავდროულად დაზოგილი თანხით სწავლის საფასურს იხდიან. ასევე მინდა აღნიშნო, რომ აი ჩვენი კურსდამთავრებულები აქტიურად არიან დასაქმებულები, როგორც საჯარო, ასევე კერძო სექტორში. აი სულ ერთი კვირის წინ ძალიან სასიამოვნო ფაქტი მოხდა ჩვენს ქალაქში. ჩამოსული იყო ბერტელსმანის კონცერნისა და გერმანიის ეკონომიკური განვითარების ფონდის წარმომადგენლები. ისინი შეხვდნენ ბატონ მერს პროფესორ მასწავლებლებთან ერთად. ამ შეხვედრაზე იმყოფებოდნენ აგრეთვე სტუდენტები და მოსწავლეები. ჩვენს ინვესტორებს აინტერესებდა თუ როგორი იყო გერმანული ენის ცოდნის კუთხით სიტუაცია ქალაქსა და რეგიონში და ისინი მინდა გითხრათ, გაგიმხელთ, რომ აღფრთოვანდნენ ჩვენი სტუდენტებისა და მოსწავლეების ენობრივი კომპეტენციით და ისინი
გეგმავენ სხვათაშორის გაჟღერ დამშენ ხვედრაზე ძალიან დიდ ინვესტიციას თბილისსა და ქუთაისში და ერთ-ერთი წინაპირობა როგორც მათქვეს იქნება გერმანული ენის კომპეტენტური ცოდნა და ჩვენი აზრით ეს აწევს მოტივაციას და პოპულარიზაციას ერთ-ერთი კითხვა ესეც იყო თქვენი გერმანული ენისადმი დაინტერესებას ჩვენს ახალგაზრდებში Sfârșit, zilele acestea tâmbobeni, holmerom, ai săcarțoloși, concretul at Kutaisis Universității, nasavli germanuli, imdenat academiuria rom, germania șitski, asek argat vermet pe leben, anume gramatica maxpedolobași, da, tine da, da, bisorat, da, la geba, da, se șemte, ke zilem pe mgerikna, nahsene bis, fasfa șehotre bistros, ce ne-aș fi dat cu ac, holme, ca și kebuli, mscapsi masarle, bi, asero mese zilem didit armate paris. Anu da, sakme biscuit, sakme au tuise tei perspective, bi arsebob, sa am special obit, când goete este drebi agnișnet, goete este drebi kutaiši, sa interesua, homari gegmeba, uahlues momavalši, germania și daușu, a sakartulos culturului drebi, homara pirept, tkoenajam, drebi, monat, ili obasme, predolbaši, kutaiši sunt universitete, maps. Didi madlobă, șerit Hristuis, mi-i dau tcuarom, atit Hristin, Chuentan Kalak și Stumratiko, germanii sa alceos culturii sa adașe, romel mat muisur, roșe cu adroda Chuenta, se araformalur, care moșe gavețanit. Martla Cedga este cu adevărat alian sasia monogare, moșii de tuiton este alian sasia monopirovne bagahlau, te scalbatoni, dar man cu itra este de raime rom, ovel saertot este tradiția aris rom, ovel gazapulse mai șit, bilișii marteba, germanii drebi. Scoate s-o activobe, bitnu helumneba, teatri, pecera, camupenebi, da, este șemdec, lecție, bis cicli, da, zhua. Da, uitra este de raime, rog, guac survili, da, miznebi, germanii sailčos, acuse se ti mizani, rom, gavidne, tvilisi, da, da, upromita, da, activuri, gahtne, zhua, kalakebi, da, ratkma, da, birol rikši kutaisi. Da, gegmaven, nu, cel șeil, da, ver moherhtes, magram, gaisa, desti, de activoba, četardes, kutaisi. Da, se vei axena ro, es arșe, hebam, holod, am activoba, zrat, scoldliul, tradițiul, ati marteba, aseve, gatvali sinebuli, agarbeul, investiție, birat, anu, socialul, ricuthit, economicul, ricuthit, da, se șemdeg, concretul, ati ce nicala chisatuis, da, meutul, ro, este țaliam, nici nu lovani, iaris. Când ai învățat să obrete mișe să creptul, am devenit confortul, adres germanului filologii departamentului student de bisavleva, da, i s-a obrat trelând de lobaze. Ai hvalind de lidre rogorari, stai că gemeli samu malut ra, perspective biaris, ra, ra, stai ușor, ce am un natural și israt ausilotul dacă etes, șemdegi, upro, upro, garmame bolisavle, bistuis. Mi mai înțminda gavactelul studente bishazi, rad ramas mahnish, n-ai vidoro, ce-n vama copt am pactit, da, e smișnolovania ce-n twis, partnerul e urtier tobit, mugmarte ce-n ienis universitet, ma, rom gagueșua sami studenti, absolut urat mati da finanțebit erti semestrit da moim zadnene studentebi da miecat recomandația și irchnen ratkma unda gargueuli kriteriumebi saputzvelze da ჩვენს universitet aseve aqs Erasmusis proekti ienis universitettan da aghmochnda rom kide 4 studenti aris gamarjvebuli ჩვენი specialobis anu germanuli filologiis dargis 4 studenti kide gamarjvebuli aris Erasmusis proekti ისევე იენის უნივერსიტეტში და აქედან გამომდინარე ესენი ყველანი აპრილიდან 1 აპრილიდან წავლენ იენის უნივერსიტეტში სასწავლებლად. Ანუ მიიღეს ერთდროულად ორი სტიპენდია, ასე ვთქვათ. Da, ce am conia, este și șemtoievat, rodesat, germanii, academiuri, samsahuris, mier, camut, schadebul, stipendia, zeta, kvota, arihotui, sakartul, zeta, arihuti, stipendia, catuali, sinebuli, anotri, huti, da, notri, ceni, universitetul, kutais, miuhia, ibatonu, șe, ჯერჯერობით ინას უკავშირდება და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ინას უკავშირდება ეს გეგმები
თავარი ერთ-ერთი მთავარი სიახლე და ინოვაცია წელს მაგალითად წლევანდელ სასწავლო წელს არის ის რომ ამუშავდა იენასთან პარტნიორობის ფარგლებში მესამე საფეხური ჩვენს დეპარტამენტში საუნივერსიტეტო სწავლების ეს არის დოქტორანტურის პროგრამა გერმანული ენათმეცნიერება რომელშიც მონაწილეობენ ასევე იენიდან ჩამოსული პროფესორები, ისინი ჩაატარებენ ბლოკ სემინარებს და დაიწყო ამოქმედდა უკვე ეს პროგრამა. Da, ასევე იენა გეგმავს ოქტომბერში, 13-15 ოქტომბერს, ჩვენი პარტნიორობის ჩარჩოებში, საერთაშორისო კონფერენციის ჩატარება, სადაც ჩვენ მიწვეული ვართ და მივიღებთ მონაწილეობას ამ კონფერენციაში, ანუ ეს კვლევით მხარეს რაც შეეხება და ამ დროისათვის რამაზ სვანიძე და მანანა ბაქრაძე იქნებიან იენაში სამეცნიერო მივლინებით. Ეს არის ახლო პერსპექტივა, ამ წუთში რაც არის დაგეგმილი, უფრო შორეულ პერსპექტივაზე ალბათ კიდე ბევრი გვაქვს სალაპარაკო და შემდეგისთვის ალბათ. თუ კი იქნება საშუალება. რა თქმა უნდა, თუ დაამატებთ ბატონ რამას პერსპექტივებთან დაკავშირებით თქვენ თუ არა და მაშინ შეკითხვა მექნება. Diaha, ai scolept în dacă și repeți, ale meniști, ale dusați, scuit, dar ca să mi ubrun din mine, am să aghit, să am de nume ce. O, tu ești roțat, urti ertope, stala ghe bazia, sa am mă luta, am șomlu bazia, sau bari, albat, tavi dar me sihrmiseuli, capșiri, sihrmiseuli, stavla, meța din neobada, se șemte care s-au țilebeli, rami martule, beps, misem, titit, cu pedagogებს ან მოსავლეებს იმისათვის რომ სამომავლოდ მათ შემდგომში კონდეთ ნიადაგი იმისა რომ თავისუფლად მოხვდნენ უნივერსიტეტში. ვიდრე ამ კითხვას უპასუხოთ, მინდა აუცილებლად აღნიშნო ბატონ გიალომიძის სახელობითი სტიპენდია. ბატონი გია გახლავთ ძალიან ღვაწლმოძღილი ქუთაისელი, რომელიც ამჟამად მოღვაწეობს გერმანიაში და ის ყოველ 2011 წლიდან ყოველწლიურად დაფინანსებს 100 ლარის ოდენობით და ეს გვაძლევს ჯამში იმის საშუალებას, რომ ამ სტუდენტებს გაუნახევრდეთ სწავლის გადასახადი. ეს ყოველთვიურად 100 ლარი. დიახ, ანუ დიახ, სწავლის გადასახადის განახევრებას, განახევრების საშუალებას გვაძლევს და ამ მოწმობით ეს ძალიან დიდი დახმარება არის თითოეული სტუდენტისათვის და მათი ოჯახებისთვის. რაც შეეხება მომავალ პერსპექტივას და რჩევებს მოსწავლეებისათვის, ეს არის მუდმივი ინტერაქცია ერთმანეთთან, მუდმივი შრომა, რადგანაც შრომა არის წარმატების საფუძველი. Და მინდა კიდე ერთხელ თქვა და გამეორდე, რომ გერმანული ენის ცოდნით, მაღალი კომპეტენციით შეძლებენ ჩვენი ახალგაზრდები ევროპისკენ სვლას, ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციას შეუწყობს ეს ხელს და ჩვენს წარმატებულ მომავალს. Და რაც მთავარია, მათ ექნება შესაძლებლობა იმეტყველონ სხვა ენაზე კიდევ უფრო მეტი ადამიანი გახდნენ და მეტი პერსპექტივები დასახონ საერთოდ თავიანთ საკუთარ ცხოვრებაში. Ძალიან დიდი მადლობა. Დიდი მადლობა თქვენთვის, ტელემაყურებლებისთვის, რა ხდება ჩვენთან ქუთაისში, კონკრეტულად უნივერსიტეტში, გერმანული კათედრა იქნება, გერმანული ფილოლოგიის დეპარტამენტი თუ სხვა რომელიმე, ალბათ საინტერესოა ეტაპობრივად მივაწოდოთ ტელემაყურებლებს. ინფორმაცია ეს პირველ რიგში არის აუცილებელი ჩვენი მომავალი თაობისთვის, იმისათვის რომ მათ სწორად გაიგონ, სად რა ხდება, როგორ უნდა მოემზადნონ შემდგომში, იმისათვის რომ იყვნენ წარმატებულები, წარმატებულად ჩააბარონ უნივერსიტეტში, მაგრამ ყველაფერი ამისთვის, რა თქმა უნდა, არის საკმაოდ ისეთი სიღრმისეული საფუძველი, მოგახსენებათ, სწავლის ძირი წარი არის კენწეროში გატკბილდების და აუცილებლად გატკბილდება, თუ კი თავიდანვე იქნებიან შრომის მოყვარენი, როგორც ბატონმა რამაზმა და ქალბატონმა ელისამ აღნიშნეს. ძალიან დიდი მადლობა, დიდი მადლობა ტელემაყურებლებს. მე მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები გახდათ აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის გერმანული ფილოლოგიის დეპარტამენტის პროფესორი ელისო ქორიძე და გერმანული ფილოლოგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი რამაზ სვანიძე. Კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. მომავალ შეხვედრამდე. მადლობთ. მადლობთ.